კოალიცია ქართული ოცნების ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ვიქტორ დოლიძემ ამომრჩევლებთან წინასაარჩევნო შეხვედრები დაიწყო. იგი წინამძღვრიშვილის პირველ, ჯავახიშვილის 94, წინამძღვრიშვილის 121, ნორიოს, ბაღის და დადიანის ქუჩის 39-ში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა ჩუღურეთელებს წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. შეხვედრამ დიალოგის რეჟიმში ჩაიარა. პირველი რაც უნდა გავაკეთო და ამას ალბათ ბიძინა ივანიშვილი თქვენ აკვირდებით არაერთხელ ამბობს, არის სამართლის და სამართლიანობის აღდგენა, დამოუკიდებელი სასამართლო ღირსების აღდგენა და პიროვნების თავისუფლების აღდგენა. ამის მერე შევძლებთ სწორედ იგივე ეკონომიკური პროექტების განხორციელებას, იგივე ამ ხალხის დასახმებას, იგივე ფისკალური რეფორმის გატარებას, თუ გნებავთ საკონსტიტუციო რეფორმის გატარებას, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ამ ხალხის თანამონაწილეობით. წესია განწყობაც, რომ აი ბატონ ვიქტორის მიმართაც, რომ იმედი არის, რომ აი თავი ერთმანეთს და დიებით ყველანი აუცილებლად გავიმართოთ ესეთი განწყობა ჩვენს უბანში. ეს ხოვრება მაშინ იქნება, როცა ჩვენს თავრობას თავისი ხალხი ეყვარება. ყოველთვის ეყვარება. არჩევნების დროს კი არა, ყოველთვის.